ისრაელის საარჩევნო კამპანია ფაქტობრივად დღეს ღამით იწყება, მაგრამ მანამდე კიდევ ერთი საკანონმდებლო ბოლო შტურმია დარჩენილი. ქნესეთი ასრულებს ერთ-ერთ ყველაზე არეულ ვადას ქვეყნის ისტორიაში. არჩევნები დანიშნულია 27 ოქტომბერს, ხოლო ქნესეთი ხვალ დაიშლება. ბოლო საათებში კოალიციამ შეასუსტა გენერალური პროკურორის უფლებამოსილება, დაიცვა ულტრამართლმადიდებელი გაწვევისგან თავის არიდებულები და გააფართოვა გენდერულად განცალკევებული აკადემიური პროგრამები. ქნესეთმა მიიღო ორი კანონი, რომლებიც მიზნად ისახავს ჰარედი ეშივას სტუდენტების გაწვევისგან დაცვას. მათ შორის დროებითი აკრძალვა გაწვევისგან თავის არიდებულთა დაპატიმრებაზე და ძირითადი კანონი, რომელიც თორას სწავლას აღიარებს როგორც ფუნდამენტურ ღირებულებას. კოალიციამ ასევე დაამტკიცა ნებაყოფლობითი გენდერულად განცალკევებული კლასები მაგისტრატურისა და დოქტორანტურის პროგრამებში. მიუხედავად უნივერსიტეტების ხელმძღვანელების გაფრთხილებისა, რომ ეს შეიძლება დისკრიმინაციის ინსტიტუციონალიზაციას გამოიწვევს. თუმცა ჰარედების ფართო და მუდმივი გათავისუფლების კანონი არ მიღებულა და უზენაესმა სასამართლომ უკვე გააჩერა დროებითი დაპატიმრების აკრძალვა. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია იმ მღელვარებისა, რაც ახლა ქნესეთში ხდება. ყველაფრის გასაგებად ჩვენთან სტუდიაშია პოლიტიკის ანალიტიკოსი გილ ჰოფმანი. გილ ჰოფმან, მადლობა რომ აქ ხარ ჩემთან ერთად 24 News-ის ინგლისურ სტუდიაში. ჯერ კიდევ ბევრი რამ ხდება ამ ბოლო საათებში, სანამ ქნესეთი დაიშლება. ყველა იმ კანონპროექტიდან, რომლებიც ქნესეთის დაშლამდე მაგიდაზე დევს, რომელს მიიჩნევთ ყველაზე მნიშვნელოვანად, რაზეც ყურადღება უნდა გავამახვილოთ. გენერალური პროკურორი სამომავლო ძალიან სერიოზულად დასუსტა. შემდეგი ქნესეთი თუ პრემიერ-მინისტრი ხელახლა აირჩევა, მას მაშინვე შეუძლია გაათავისუფლოს იგი. და შემდეგ გენერალური პროკურორის როლი დრამატულად შეიცვლება და ისრაელი გახდება ქვეყანა, რომლის სამართლის უზენაესობითაც ჩვენ ვამაყობთ მთელ მსოფლიოში. ვთქვათ ესე, ჩვენ ვეღარ შევძლებთ ამით იმდენად ვიამაყოთ. ჩვენ ცოტათი უფრო გავს უნგრეთს. და ეს არის ის ცვლილება, რომელსაც ჩვენ დაუხოვნებლივ ვიგრძნობთ. მედიის კანონპროექტი არის რაღაც, რაც გარკვეულ არხებს მეტძალაუფლებას მისცემს და სხვა არხებს დაასუსტებს. და ეს ოფიციალურად მიიღეს. კანონად ოფიციალურად არ მიუღიათ. და ვინც იმედოვნებდა, რომ იხილავდა კანონპროექტს, რომელიც 7 ოქტომბრის მოვლენებზე საგამოძიებო კომისიის შექმნას ითვალისწინებდა, დრო ეწურებათ ამისთვის. როგორც ჩანს, ეს ვერ მოესწრება და კიდევ 6 თვე მოუწევთ ლოდინი, სანამ ახალი ქნესეთი შეიკრიბება და შეძლებს მსგავსი რამე მიიღოს. ასე რომ, ეს ბოლო მცდელობაა, ეს ნეთანიაჰუს ბლოკს ეხმარება, თუ ოპოზიციას აძლევს საარჩევნო კამპანიის ფავორგზავნას. რადგან ხვალიდან კამპანია ნამდვილად იწყება. ეს ძალიან კარგი კითხვაა, ნიკო. და პასუხის გასაგებად რამდენიმე თვე დაგჭირდება, თუმცა პასუხი ალბათ ორივეა. იცით, ულტრამართლმადიდებლებს ნამდვილად სურდათ, რომ მაინც დაენახვებინათ. თითქოს თავიანთ ამომრჩევლებს ეხმარებიან. იცით, კანონპროექტის მიღება, რომელიც შემდეგ უზენაესმა სასამართლომ 24 საათში შეაჩერა, ვფიქრობ აჩვენებს იმ ფარისევლობას, რომ ისინი სინამდვილეში მხოლოდ მოჩვენებით ეხმარებიან. ნეთანიაჰუ თუ მას ჯერა, რომ მისი ამომრჩევლებისთვის უფრო მნიშვნელოვანია მედიისა და გენერალური პროკურორის დასუსტება, ვიდრე ისრაელის თავდაცვის ძალებში მსახურება და თავისუფალი მედიის ქონა, აში მშვენიერი. გამოკითხვები მის მხარესაა. კარგი, რას ამბობენ ბოლო გამოკითხვები? რამდენიმე წუთის წინ იყო გამოკითხვა 24 News-ის ებროლენოვან არხზე და პირველად ამ არხზე გამოკითხვა მაჩვენა, რომ გადი აიზენკოტი პრემიერ-მინისტრობისთვის უფრო შესაფერისია, ვიდრე ნეთანიაჰუ. არსებობს სხვა არხებიც, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა გამოკითხვები და ისინი ამას უკვე რამდენიმე კვირა ამბობენ. მე-13 არხის გამოკითხვამ პირველად აჩვენა, რომ აიზენკოტს შეუძლია კნესეთში 120-დან 61 მანდატის უმრავლესობის შექმნა ისე, რომ არ დასჭირდეს არაბული პარტიის მხარდაჭერა. და ეს იყო მისი მიზანი თავიდანვე. რას ხედავთ თავად ლიკუდში? დღეს არ ჩატარდა კენჭისყრა, რომელიც ნეთანიაჰუს პარტიის სიის კონტროლის გაფართოებას უნდა შეხებოდა. მაგრამ რას უნდა ველოდოთ პარტიის შიგნით უახლოეს დღეებში ან თვეებში? ეს უკვე რამდენჯერმე გადაიდო. და იცით, მე ძალიან ბევრ არჩევნებს ვაშუქებდი ლიკუდში. ისე ძალიან ფერადოვანია. ყველა კანდიდატი მოდის თელ-ავივის გამოფენის ტერიტორიაზე, ხელებს ართმევს და ბავშვებს კოცნის. ეს არჩევნების ერთ-ერთი ყველაზე სახალისო ნაწილი. და ბენიამინ ნეთანიაჰუმ ეს კიდევ უფრო სახალისო გახადა, რადგან ის ამერიკიდან ჩამოვიდა ამერიკული ხედვით. მან იქირავა კონდიცირებული კარავანი და ყოველ 20 წუთში მართლაც იბანავა და იცვლიდა ტანსაცმელს. და როცა ყველა სხვა კანდიდატი ოფლიანები და არეული იყვნენ, ნეთანიაჰუ ბრწყინვალედ გამოიყურებოდა. მაგრამ ეს ნეთანიაჰუს ეხლა აღარ უხდება. მას ძალიან უნდოდა თავისი სია თავად ეკონტროლებინა, მტრები დაესაჯა და მეგობრები აეწია.
და რაც უფრო დიდხანს გრძელდება ეს ყველაფერი, რაც უფრო მეტად იგვიანებს, მით უფრო სავარაუდოა რომ უბრალოდ იქნება რაღაც კომიტეტი, რომელსაც თავად ნეთანიაჰუ ხელმძღვანელებს და სიის შერჩევასაც თვითონ გადაწყვეტს. თუ არ გამოჩნდებიან ქნესეთის წევრები და მინისტრები, რომლებიც მას წინააღმდეგობას წარმატებით გაუწევენ, რაც ლიკუდში იშვიათად ხდება, ეს ყველაფერი არჩევნებისთვის სცენის მომზადება. გილ, როცა ქნესეთი ხვალ დაიშლება, რა ხდება შემდეგ 27 ოქტომბრამდე? შენ ვერ შეძვებ სავაჭრო ცენტრში წასვლას ისე რომ კანდიდატი არ ნახო. იცი, ეს არ არის ამერიკა, სადაც მხოლოდ ორი პარტიაა და ბევრი კანდიდატი არა. აქ 30 პარტია გვეყოლება. იცი, ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, იქნება თუ არა მეორე ლიკუდის ტიპის პარტია, რომელიც ოფილი მინისტრებით, მაგალითად იულიადით ან დანიელ ელიჩიკადით იასპარეზებს, რაც უფრო საინტერესოს გახდის ყველაფერს. ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, იქნება თუ არა ისეთი პარტია, რომელიც ყველა ძველს გააგდებს და რომლის არც ერთი კანდიდატი არ იქნება ამჟამინდელ კნესეთში. ეს იქნება გრძელი კამპანია. 7 სექტემბერი არის კანდიდატების წარგენის ბოლო დღე. ეს საკმაოდ შორსა. პირველ რიგში მოქმედი თანამდებობის პირებისთვის, გენერალური დირექტორებისა და სხვადასხვა მთავრობის წარმომადგენლებისთვის დადგენილია ვადა, რომ მათ თანამდებობები დატოვონ, თუ სურთ კენჭი იყარო. და იქ საინტერესო სახელებს ვიხილავთ. ასე რომ როგორც ჩანს, კიდევ ბევრი გვაქვს განსახილველი აქ IOC4 News-ის ინგლისურ სტუდიაში მომდევნო კვირებსა და თვეებში. უდავოდ გილ ჰოფმანი. ყოველთვის პოლიტიკურ ანალისტთან ერთად ძალიან სასიამოვნოა რომ ჩვენთან ხარ, მადლობა. დიდი სიამოვნება.